მოგესალმებით, დღევანდელი ჩვენი ეპიზოდის სტუმარია დათო ხუჯაძეს შეგებეს აპლოდისმენტებით. მოგესალმებით. გამარჯობა. ძალიან დიდი მადლობა რომ ამ დათოს თუ და გამიყვანია ბუნებაში. ამ სიგრილეში მოიცალე ჩვენთვის კონცერტები და კონცერტებში. ბატონო. მო როგორ ხარ მითხარ? შვენივრად რა ვიცი როგორც ყველა ისე მე რა. როგორც ყველა. ძალიან გამორჩეული არა. დათო მოდი მითხარ რომ დავიწყო საუბარი შენი ბავშვობით. კი ბატონო. როგორ იყო შენი ბავშვობა სადღა ატარ ყველაზე კარგი მოგონება რა გასა? ბავშვობა საკმაოდ ლაღი იყო მინდა გითხრა. ხო. კარგი დედა, კარგი мама, კარგი და, კარგი ბებიები და ბაბუები. ბავშვობიდანვე გათამამებული ბავშვები? ჩი გათამამებული როგორც ასეთი არ ვიყავი, როგორც ყველას ალბათ მეც მასე მაძლევდნენ ხოლმე 20 კაპი სკოლაში ხო მე მეჭამა. მეტი არ შეიძლება. გამოგდიოდა ხოლმე 20 კაპიკით. ჩი ხაჭაპური მოდიოდა პატარა იყო. კატეტი თუ იყო, ეხა იქ მე ჩემი დისწავლდა კიდე დას 3 კლასი ძევით იყო იმას ვახუნდი. არბოდი და არბოდი დამატები ფინანსებს. ხო, მაგრამ რაც შეეხება იმას, რომ აი მაგ პერიოდში შემაყვარეს პრინციპში ხო, აი რა ხელოვნება, სიმღერა, იმიტომ რომ დავდიოდი ყველგან. ცეკვაზეც ვიარე, ძამე რაღაცაში ვიარე და სახში მქონდა ყველა ინსტრუმენტი აბსოლუტურად, ამაც შემა მიყიდა მაშინ. ყველაფერი მქონდა, რაც შეიძლება და ყოფილიყო. მაქიდან გამომდინარე ვისწავლე რაღაცაზე დაგვა თორე ისე. დამთავრებული მაქვს 7 წლები რა. აჰა. ფორტეპიანოსი. ე ბატონო. აი ისინი სამახ დამღერი დაჟერაფია რა. ხალხურებიც სამახ დამღერი ის მართვეშ და. ბევრი რამე გაქვს, ბევრი რამეს მიიღო. ბევრი და ესეც პრინციპში ნუ ამან განაპირობა რომ გავხდარიყავი მომღერალი. დამსახურება არის მშობლების რა და ასე რომ საკმაოდ ესეთი ლაღი ის კონდა. ეროდის გადაწყვიტე რომ შენ იქნებოდი მომღერალი. აი მეოთხე კურსზე რომ გავამაგდე სამედიცინოზე. სამედიცინოდან ხო გავამაგდეს, იმიტომ რომ დამინახეს რომ ასე ვიყავი რა ქვია. გამოსწევის მაგივრად ვიყავი ფესტივალზე ბათუმში. ბათუმის ის იყო რა ქვია, ტრუბადურები ეკვა, ეს ფესტივალი იყო და მანდ ვიყავი ფლაშორის ჯგუფი ის არა, ფლეში ვიყავი წასული. ხო, ამაზე მინდა და მეკითხე. აი, აი მაგის მერე, ნუ გავამაგდეც ეგ გავამიშოს, იმიტომ რომ არა ეს შეიძლება. დადე, მიხედე იმას, რასაც წაკეთებს და დიდი მადლობა. მაგრამ გამოგიშვეს ოდესღაც. ეს საშუალება მომცეს, რომ გამოსულიყავ ეგიდა, ხო. ჯგუფი ფლეში, პირველი იყო ფლეში, ხო? სადაც პირველი არა, პირველი იყო, ანუ სოლო კარიერა მქონდა პირველი, ასე პირველი იყო რა, იცი, რაღაც ფესტივალი იყო, გულანშაროს ფესტივალი იყო, მაგ გავედით ერთად მე და კონტრიძე, თეონა კონტრიძე. აა, კი ბატონო. და პრიზი გავიყავით შუაზე. ასე ვიქნებოდი ალბათ 19-18 წლის რა. მარტო მღეროდი, მერე მღეროდი მე და მიკა იყო ჩემი მეგობარი. ერთად გერდით მაშინ ნუ იმას მშობოდით რა უპირადით რაგას რა როგორც ასეთი მაშინ ახალი შემოსული იყო და აი მაგის მერე გამოჩნდა უფრო ფლეში ხო ალბათ იქნებოდი 19-20 წლის 3 წელი მომიწია ფლეში სიმღერა ერთის ძალიან მაგოფილი ვარ და ძალიან მადლობელი ვარ ბიჭებს იმიტომ რომ ძალიან ბევრი რაღაცა ვის ერთმანეთს ვასწავლეთ ვისწავლეთ რაღაცები მერე იყო უკვე სახე. 3 წლის მერე უკვე იყო სახე. სახეში ვიყავი ალბათ 23 წლის რომივედი პირველად. და სახე იყო ის გუფი რომელმაც შექმნა, არ ვიცი, მთელი ეპოქა შექმნა. კი ბატონო. კი ბატონო. არა, ფლეშიც არ იყო ნაკლები, იმიტომ რომ ფლეში და სხვა მიმართულება ჰქონდა ჩვენ იქიდან გამომდინარე რომ ფინანსები არ ქონდა მაშინ ეხა სად იყო იმის ფული რო თქვა არანჟირება გააკეთებინა რაღაცა. ძალიან ძიცი რთულებთან იყო ხა მაშინ სიმღერის ჩაწერა. ხო, ფინანსურად ის იყო რა, ნუ თული იყო, იმიტომ რომ შენ კი ამას კი ჩაწერდი. ტექნიკურად ეხა პრინციპში კი იყო სტუდიები, აგერ ნუ გენა სტუდია იყო, რაღაცები იყო სტუდიები. იყო 1-2 ხო? მელოდი სტუდია იყო, კაცო რასტაპარაკო ფიქლა სტუდია იყო, დაანგრიეს სამწუხაროდ. გაიტანეს, გაყიდეს ყველაფერი, იმას ეხლა ვეღარ აღშენებს, მაგრამ იყო ტექნიკურად და ფული ღირდა. ნუ აი ამის პრობლემა იყო, რომ ფინანსურად ეხა როგორ ვთქვა, მე სულ ვიყავი სტუდიაში გემუშავა, მაინც გინდა ხო 5-6 საათი მაინც გჭირდება და იქ რაღაც ხომ გავაკეთე. განსაკუთრებით. და გულ თანხები ღირდა. და ასე რომ ფლეშის პერიოდში უფრო აკაპელას ღირდით რა. აა, გიძლებოდა რა 1-2 3 წავიდა და 5 კაცი ვიყავი გერო. აა, სამყაში გაყავით და 5 იყავით. ჩაიკოვსკის ღეროდი და რაღაცეებს უბერავდით. კარგი იყო. ნუ პრინციპში გამოცდილება იყო საკმაოდ კარგი. აი, თუმცა სახემ ძალიან ბევრი რამე გააკეთა. სახემ უკვე თანამედროვეობა შემოიტანა. ამ ქვეყნის ცხოვრებაში. ნამდვილად და ქართულ პოპულარულ კულტურაში. ქვეყნის ახალგაზრდებს სხვა მიმართულება დაავანახეთ. რაღაც თავისუფლება იყო, ხო, რაღაცა სხვა დაიწყო. ანუ თავისუფლება იყო ერთი, მეორე იყო ის, რომ იყო სიამაყე, იმიტომ რომ ჩვენ შეგვიძლია თურმე მივთვი, ანუ მარტო ისინი არ არიან ეგეთი მაგრამ. დღემდე დარჩა ეს სიმღერები.
დღემდე ის არანჟირებები აქტუალურია, ხარისხიც კი ისეთი არის, რომ ნამუშევარი ქონდა. ესეთ გამორჩეული კონცერტებიც ქონდა ძალიან. კონცერტები ყველა გამორჩეული იყო, ხან იმითი მოდიოდით, ბანკანი, ხან ვერტალიოდით, ხან რაღაცით. ხან პრეზერვატივებს კრედიტს წედი და როგორც ერთი ამბავი. მე არ მიქნია, მაგრამ მაინც. მაინც ვარ ეგ ისეთი ამბავია, რომ ყველა ჯგუფის წევრი ერთმანეთს აბრალებს და ბოლო-ბოლო ვის იდეა იყო. რამიშვილი კიდე, რამიშვილი. მარიცის ბოლოს ის იდეა იყო, მაგრამ ნუ რაც იყო ძალიან კარგი იყო. დასამახსოვრებელი იყო და გამორჩეული იყო და დღემდე აღსოვს და დღემდე აი ხაც რომ ვიყავი ხაც გუშინ წიქონა კონცერტი. და იმაში ვიყავით, რა ქვია, ბათუმში ვიყავით რა კონცერტზე და დიდი სიამოვნება მე ვიყავი იქიდან გამომდინარე, რომ თაობა ვინც იდგა იმ კონცერტზე, ხო? არც ერთი არ იყო ჩვენი თაობა რა, იდეაში არც უნდა ცოდნოდა ეს მეერები, იმიტომ რომ იმის მეერე ხო და ზამ პატარებს რომ იციენდნენ რომ ღერები არის 19 20 წკისები იდიდნენ და ღერობდნენ. აცლემ დაგაღონა და ყალა მეტავრად მემალები სიტყვები იცოდნენ იმიტომ და ეს ნუ რაღაც მომში ნუ სასიამოვნო ეს ისე იმიტომ რომ სახელთავის საქმე გააკეთა და დაამერ თაობას ისე გააკეთა რომ შობლებმა შვილებს გადასცეს მიხთი ამის სიყვარული და აი ეს წესა სასიამოვნო დარწმუნებული კიდე დიდი ხანი იქნება ასე რომელ სიმღერას გამოარჩევდი შენ ჯგუფის სახის ასე რომელზე იტყვი რომ აი ამან ძალიან მაგრად იმუშავა აი პირველი რომელი სიმღერა იყო რომელიც სახეს ასე თქო გაუარდა და დიდი გავარდილი იყო ისა ხა შერასექსი ხა ხო ну ехал ხტებით ხო რის გამო კი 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 თან ხა იმ პროჟექტში ხარ იყო ისეთი რომ რო არ გავარდილიყო არ შეიძლებაოდა პრინციპში ყველა სიმღერა რაც კი იყო სახის სიმღერები ყველა ჰიტი იყო ან რომელიც კი გამოვიდა იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს რაღაც სიმღერები რომლებიც არ გამოსულა მეფე არც კლიპი ქონდა ზეთ არ თქვა არც იმაში იყო რატაციაში იყო ალბომში იყო შესული მაგრამ ასე როგორც ასე ხა რადიოში აშღერდა მაგრამ კონცერტებიდანაც ისწავლეს ეს სიმღერები მეფე ან კონცერტებზე ხო ღერო დავსვენებს იქიდან ისწავლეს ხო ეს სიმღერები. ასე რომ ვერცეც ვერ გამოვარჩევს. რამდენი წელი შეუსრულდა სახეს უკვე? რამდენი წლის ჯუფი გამოდის? სახე მე მგონი უკვე 23 თუ 25 წლამდე უკვე ასულია, იმიტომ რომ დიდი ეს ეკა. ხა მე მაშინ ვიყავი 23-ის. დღეს ვარ 47-ის. აბა გამოთავო 4-ის გამო. ხო აი რაღაც საკმაოდ 23-სა და 25-ში შორისა. ხო, საკმაოდ. 24 წლის არის ჯუფის სახე. კი ბატონო, ძალიან დიდი ისეთი აქვს. უკვე დიდი კარიერა გამოვლილი და კიდევ ერთი ხანი იდგება მე დარწმუნებული რომ ყარა სცენაზე და ზაფხული როგორი გაქვთ ჯგუფს ახეს? ჯგუფს ახეს ზაფხული როგორი გაქვთ? ჩვენ საერთოდ ისე ვაკეთებთ ხოლმე რომ ზაფხულის პერიოდში 4-5 კონცერტს იმაშობთ გეკმაოთ რა მეც არ ვაკეთებთ იმიტომ რომ არც გვინდა რა ეხლა არ ვარ იმის მომხრე რომ რადგან შენ გისვენენ და ხალხი მოდის მოდი ეხლა ყოველდღე იმღერე ამის მომხრე მე არა ანუ ისე რომ აქტიური გვაქვს. ეხა ჩვენთვის აქტიურია, ეხა ვიღაცისთვის ნუ ის არის, შეიძლება ცოტა არის, მეხთვის ეს რაოდენობა კონცერტების და ჩვენთვის აკმარისია, იმიტომ რომ ჩვენ სხვანაირად მუშაობთ. ახალ ჰიტებზე თუ მუშაობთ ჯგუფის? კი, კი, ვაკეთებთ. ეხა სიმასკენ ჩავწერეთ, ეხა პრინციპში ახალი ჰიტი რა არის ეხა სახეს, აბა მასკენ თუ გაიხსენებ. ახალი ამ ბოლო პერიოდში რა იყო? ბოლო პერიოდი ის ჩემ თბილისის ქალაქო. ხო, ნუ ჩათვალე ხიტია. ჩვენ თბილისის ქალაქო. შემატარმაციტარა. ო, აკა ის იმედა იმ თავიდანვე ხიტი იყო, მაგრამ ჩვენ ისე გავაკეთეთ ეს ყველაფერი, რომ უკვე თაობასაც კი, კი, მოერგეთ ახალ თაობას. ანუ ახალ ჰიტებს კიდე ჩავწერეთ, კიდე გვაქვს ერთი სიმღერა ჩაწერილი ისევე საბაძის პირბადე ქვია ამ სიმღერას ეს გამოუშვით, მაგრამ უბრალოდ ერთი შეცდომა რა პრინციპში კი არ შეგვეშალა, ანუ კლიპი აღარ გადავიდეთ რა ამაზე და მაგიტომაც ეხლა ისე მიდის ეს სიმღერა, რომ ანუ ძალიან ისე შეიძლება არ ჟღერს, მაგრამ ახმაურობს, მაგრამ ახმაურდება ეგ. დათო, ყველა ადამიანის ცხოვრებაში ასე მგონია, რომ არსებობს ერთი ადამიანი მინიმუმ, ვინც სახთეს ხოლმე გავლენას უკვე გარდატეხას ვინც სახთეს. კი, მართალი ხარ, არის ერთი ადამიანი, ეს არის დედა. არა, რა შეიძლება ჩამოყალიბებას ადამიანის, ხო? მანდ ვერ დაგეთანხმები, რომ ეს ერთ ადამიანს, ერთ ადამიანზე თუ არის ეს დამოკიდებული ჩათვალე, რომ შენ იმის იქით ვეღარ მიდიხარ. კი ბატონო. აქედან გამომდინარე, მე ყოველთვის ძალიან ბევრი ვიღაც შემიძლია ჩამოთვალო, ვისგანაც აი შეიძლება ვიღაცისგან 1 პროცენტი მაგ აღებული, ვიღაცისგან 40 მაგ აღებული, მაგრამ როგორც ასე 100 პროცენტი არავისგან არ მაგ აღებული და არც მინდოდა მაგ საერთოდ. შოუ ბიზნესით როგორ ფიქრობ, დღეს შესაძლებელია, რომ ანუ აკეთო ბიზნესი, ანუ მე ვაკეთებ. შენ ვაკეთებ. ხა. მე მაყოფილი ხარ. მე ვაკეთებ, მაყოფილი. მე მაგით ვაკეთებ, ახლა უკვე რამდენი წელია ეს? აი 25 წელია.
ანუ რა ცა ბიზნესში ხარ ან ამ შემოსავალი არის შოუ ბიზნესი ანუ ის რასაც მე ვქნი და რასაც მე ვყიდი ნუ ეხლა ისე ის თუ ავიღოთ რა იმათიანით კომერციული მე შევქმენი გამოვიტანე გაყიდე და დავდე გავუკეთე რეკლამა იარი და გავყიდე ეს თუ უბრალოდ ერთი პრობლემაა ის რომ მე ფიზიკურად ამის ყიდვის მომენტში იყოფნა და ხტუნა ალბათ და ხო აღა ჯანმრთელობის გაფუჭება იმიტომ რომ კიდს მაქვს ყველაფერი უკვე ანგრიული დანგრეული მაგრამ იდეაში აკაც ვახერხებდი მაგას იმ დროს ну მე რაღაცები რო შეიცვალა რაღაცე მე თვლი რომ იმ პერიოდში როცა რაღაცები შეიცვალა მე თვლი რომ შოუ ბიზნესი მიზანი მართლა დაანგრიეს მიზანი მართლა დაანგრიეს იმიტომ რომ ამ ქვეყანაში უნდა ყოფილიყო მარტო ორი კატეგორია ხალხის პოპულარულობის და ყოფილი ეს იყო პრეზიდენტები, მინისტრები და მათი მოადგილეები. ვсё. არავის. აი ვინმესვის იმ პერიოდში რომ მაგათ უნდა ემღერათ? ხო, არა, აი ეგენი უნდა ყოფილიყო სულ რაიქე და იმ პერიოდში როგორ გიქხა თქვა, თეატრი ამიდიოდა, იქ სახიობი ვინ იყო, ეს ვინ იყო, ეს არავინ არ იცოდნენ ვобще. აბა კაუშ გეკითხა, ვინ არის იმისი? აბა თქვა გეკითხა ინდროს რომ იმ მინისტრის მესამე მოადგილე ვინ იყო, ყველა გეტყოდა რომ ეს არის. მეთქი ანუ აი იმ დროს დაამახინჯეს აქ ყველაფერი იმ პერიოდში. Ну ეგეთი რაღაც нараტივი იყო ალბათ მოცემული და კიც იმუშავა რა. დღეს მაგას ვიმკით იდეაში. მაგიტომაა რომ შოუ ბიზნესი დღეს კი არ არის, დღეს არის მიმბაძველობა. მეთქი აი ხა დღეს ვისაც უყურებ ტელევიზორში, რომელიმე გამოდის და ღერის ამას თავისას აკეთებს. არავინ აბსოლუტურად. ხო ნუ გვაჭარ ჩვენ წიხს დავით მაგის. არა, თქვენი არა, მაგრამ არა, თქვენ ღერი ხართ იმ ძველ ქართულ იმ დროს რომლებიც მე მესმინდა რომ მოვისმინო, მეთქი. თორე მე ვიძახი თაობაზე ვიძახი, პატარა ბავშვებზე ვიძახი, 19 წლისები როარია, იმიტომ რომ. ნუ მე დიდი ხო სადღაც მაიცი ფეთქებს და წამოვა ეს ახალი ხაბარია ვიღაცა. მაგას მომდა გააკეთო რაღაცა თორე ჩვენ რა უნდა გავაკეთო? ჩვენ გავაკეთე. გასაკეთებელი უკვე გააკეთე ფიქრო. ჩვენ გავაკეთე, არა, მე კიდე გავაკეთე ბევრ ამეს, მაგრამ აი ეს მინდოდა მომესმინა. არა, მე ბევრ ამეს გავაკეთე, როგორც მე ბევრ ამეს გავაკეთე ჩემი თავისთვის და სხვა თაობისთვის. კი ბატონო. მიხვდი? ამ პატარა ბავშვებისთვის მე რაღა უნდა გავაკეთო? ისე სხვა ერთად ზრუნებ სხვა რაღაცები უნდა. მე მინდა რომ ამ პატარა ბავშვებმა სწორედ იაზრონ და თავისნაირებით რომ დაინახონ იმინას სწორი ადამიანები. ეს მინდა. ამასაც ხედავ, გულო ამას ვერ ხედავ თორე. მე ხა იმ დროს რა უნდა გავაკეთო? აი თავებზე საუბრობდი დიდებზე და პატარებზე და შენ როგორი мама ხარ თავად და მე? რა ცუდი არ არ. ხჩება დრო ამდენ საქმეში. აი ხო მე ვაწვალებ ეფერები რაღაცა. დრო თუ ხჩება ამდენ საქმეში, თორემ არა ჩვენ ყველაფერი ეს ჩემი დრო და ეს საქმეში როარ ეს იმის გამო ვარ რომ იმას კონდეს ყველაფერი. მეთქი? კი ბატონო. ხო და ნუ ბუნებრივია ხა მაქვს ის პერიოდის ხოლმე და რაღაცა აი პანდემია დაბალ ეფერები რაღაცა ხენი. კიდე რა შენ რომელი შეიძლება მომღერალი გახდეს? არ ვისურვებდი მაგას. რატო? არ ვისურვებდი, იმიტომ რომ ნუ რაც მე მაგ გავლილი ისიც პატრონობით მეტყვი, ანუ პატრონი მე ამყოლია. ნუ პატრონი გავკიმყოლდა, მაგრამ მე ვიძახი გასაგებია. ჩემი თავის პატრონი მე ვიყავ. გოგოები ხა შენ კი არა გეცდილო და გოგოები მე რაც მინახია მეტად წვალობენ. შესაძლოა შემიციეს. კი ბატონო. 10 იმდე წვალობენ, ვიხდი პატრონი თუ არა წავს რაღაცა და ანუ აი იქიდან გამომდინარე ერთის გოგო მყავს და მეორეს გოგო მყავს. არანაირი სურვილი არ ამაქვს იმისი რომ თქვა შოუ ბიზნესში გავიდნენ და რაღაცა თან მით უმეტეს ისიც არ მინდა რომ ეხა ვიღაცემა თქვა რომ აი ეს იმის შვილი რაღაც არის მაგიტომაც არის ხა ეგეც ცალკე პრობლემა არის ხო არა ამის მოხრე არა ვარ მე რომ თუ რამის კეთება უნდა თავის უნდა გააკეთოს რა და ეგ დაუფასდება და თვითონაც ამაყი იქნება და არა ეხა ვიღაცა წამოძახოს რომ აი შე მამაშინ ეს გამოხარ ეხლა და ეგეც რაღაცა დათო, რამდენად სპორტული ხარ? თუ ახერხებ ვარჯიშს, თუ ახერხებ ჯანსაღი ცხოვრებას? ვარჯიშობდი, რა ვიღაცა არის, მე რასაც ეს ამდენი წელი 25 წელი სცენაზე რო ხუნავ და ტრავმაც მივიდა. კარდიო ვარჯიშებს ხო აკეთებ? კარდიო ვარჯიში არა, ჩათვალე ეცრათ რომ ვიმაშები რა ქვია. იგივე პრინციპში რეპეტიციას ვარჯიში არის, ხო? ანუ რეპეტიციასაც მასე ვიხარჯები როგორც კონცერტზე. ხო, ახლა მე ჩვენი ვარჯიში და ჩვენი ჯანსაღი ცხოვრების წესი არის კონცერტები და აქტიურ ფორმაში ყოფნა. ხო, ეგარი, ახლა სიმანდა გითხრა, ხა იმის დროის გამონახვა რო მივიდე ჯიმში და ვიკაჩაო, ეგეც სრულად არცოც არ მქონია და არც ტრამვების სცენასაც არ ხვალს. სცენა აქვს, იმიტომ რომ ერთი მუხუს და მეორე მუხუს დავდაცები მაქვს, ხო, იმიტომ რომ ამ ხელა წონით რო ამ ხელ ამდენი წელი. კელასაც ერთ-ერთ კონცერტზე. ახტა და ფეხი იმის მერე აღარ აქვს ჩათვალე საოპერაციო. ასე რომ მეგობრებო რო გონიეთ რომ ეს უბრალოდ დადგები და მერე ძალიან რთულია, იმიტომ რომ ბევრი ტრავმა ახლავს თან სცენაზე დგომას. ფიზიკური ტრავმა გარდა სულიერისა და მორალურისა. ეგეთები ხდება. ნამდვილად და მე მინდა ასეთი რამ გითხო.
ფიქრობ თუ არა ჩემი ცხოვრება შედგა და თუ არა როდის სიტყვი რა შედგა? არა, ჩემი ცხოვრება დიდი ხანია უკვე შედგარი არის. არა, ჯგუფის სახის დამსახურებაა ეს? თუნდაც კი. თუნდაც კი. ანუ აი ყველაფერი ერთი მეორეს აიგო რა. ჯგუფის სახის დამსახურება ერთი და მეორე მეორე დამსახურება კი და ის არის რომ მე აქედან წასვლა მომიწია. აჰა. რამაც გამიათმაგა. ის რა თქონდა თქვა დაგეცე. ფათაშორის ამობენ ხოლმე რომ როდესაც მაშინ გაფასებები შენ ქვეყანაში როდესაც მიდიხარ და სხვაგან რაღაც ამბატებას ახსნას ეს შენი მაგალითი არის ხა? იმიტომ რომ იმ პერიოდში კი მე რო ჩამოვიდი ყველას დავიწყე ხო ესე რა. ანუ როცა შორს ხარ მაშინ ხარ მომხიბლელი ხო ამ საზოგადოებისთვის კი მაგაზე მე გათვლება რაც ეს ამქონია არასოდეს არ მიყვარდა და არც ეხლა არ მინდა რა ვიღაცემ აუ რა მაგა არია ხო ვიღაცა რაღაც გამოვა სცენაზე და აი გაროჩი მოაბავენ რაღაც ერთი წელი აპარაკობენ აუ ეს ამაგარია და აფუშებენ ეს ერთად ხო ყველას არ აქვს ზოგს სუსტი ნებისყობა აქვს მეფთი რაღაც მომენტებში და ზოგი მალე იჯერებს ამათ ენის ასმას გაიგე და აი იქ უკვე იღუპება ადამიანი იმიტომ რომ ის თვლის რომ აა თუ აი ეს თუ იმიტომ რომ ის თვლის რომ ეს ადამიანი არის ამისთვის რაღაცა, იგი სვეცკია და ეხა თქვა, ჩემ შემთხვევაში ხო, ბევრი ადამიანი ვისაც თვლიან რომ არის სვეცკი და ჩანან. მე მეგოიმებია, ხვდი ეს ხალხი რა და ამიტომ მე გეთხავს ყურადღებას ასოს არ ვაქცევ და მაგათ მაგათ დაბალავს. კაკინა გამომდინარე, შენ სამი გაიგონია, ხო მე ვიღაცები მაქებდნენ, რომ აუ და რაღაცა. არა, არც მინდა შეკება, მე ვაკეთებ შენ საქმეს. ჩემი ყველაზე დიდი სიამოვნება ის იქნება, რომ შენ სადღაც რომ მოხდები სხვა ქვეყანაში და ამე საუბარი თუ ჩავადდება, ან თუ სადმე დამინახავ ტელევიზორში იმ ქვეყანაში, რომ და რომ ნახავ, რომ აი ქართველი ღერის და შენ იქ მაინც გესიამოვნება, რაცა უნდა არ გევასებოდეს ჩემი ნახვი და ყველაფერი. არა, მე ძალიან მაინც გაგიწოდება, მე ვთქვი, რომ აი ქართველი დგას იგერ, ჩვენიანია, ვიცნობ და სიამოვნებას მიიღებ იმ მომენტში. აი ეს არის ჩემთვის თავი. მაგ მომენტში მეც მაგას გძნობ ჩათვალე. ой ганачენი აი სასტავზე აგორებული ტიპი მე არასოდეს არ ყოფილა. ძალიან საინტერესო ამბავია და მე პრინციპში აღარ მოგაცდენ იმიტომ რომ თან ძალიან ცხელა 34 გრადუსი იყო ხო და თოთ აღარ ჩამოდიოდი. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხა და სტუმრობისთვის. მე დარწმუნებული ვარ კიდე ბევრჯერ ჯგუფის სახეც მარტო ცალკე დათოც ბევრ კარგ რაღაცას გააკეთებს და კიდე ბევრჯერ ასიამოვნებს და შესთავაზებს თავის მენელს შენიერ ჰიტებს. მე კიდე წარმატებებს გისურვებ და აბა შენიერი ზაფხული მისურვებია. დიდი მადლობა. შენც ასე. აბა გემშვიდობები. კარგად იყო. შეხვდებით.